თქვენი გადაცემის ფარგლებში არის დუმილის უფლების გამოყენება? $100,000 მოიტანა და მაგიდაზე დადო და ცოლად გამოუყევიო. კანონიერი ქურდებისთვის ბევრი რამე გამიკეთებია. ბედნიერი ქალის შეგრძნება იყო თუ ჯერ წინ არის. Კადაფის ისტორიაც მაინტერესებს. ადამიანები არსად საუბრობენ ისე როგორც აქ. ერთად გატარებულ წლებს ნანო. ვირას საღამოს 10-ზე. ცხოვრობდი აბიუზერთა. ვაიმე როგორ შემომხედი. დაკარგული ბეჭდები იპოვე. საშინელი დრამა, კომედია, ტრაგედია. ვირას საღამოს 10-ზე. პირველი სტუდია ტევე პირველზე. ზაფი არმიშველის.